მოგესალმებით, ეთერში ამ თავარი აცაცი ახალამბებს ნათია ქოქოსაძე გაგაცნობთ. ქსელ იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე პარტიების დაფინანსების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს განიხილავენ. ცვლილებათა პაკეტი, რომლის მიღებას ოცნება დაჩქარებული წესი ცდილობს, მართველი პარტიის მტკიცებით დეოლიგარქიზაციის შესასრულებლადაა საჭირო, თუმცა როგორ აპირებს ხელისუფლება ევროკომისიის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნის დეოლიგარქიზაციის შესრულებას და რა კავშირშია ის პოლიტიკური პარტიების დაფინანსებასთან. ოპონენტები კანონპროექტს ოპოზიციური პარტიების შეზღუდვის მორიგ მცდელობად აფასებენ. Არანაირი იურიდიული პირი დაფინანსებელი ოპოზიციას არ ყავს და ამის შემოტანით არანაირი ცვლილება არ ხდება საერთოდ პოლიტიკურ დღესასრულში. ფარსია ეს ყველაფერი. თუ იტყვის პარდამანჯგელაძე, რომ ამ ცვლილებას არ დაუჭერ მხარს, ქართულოცნება სჭირდება პროპაგანდისტვის, შემდეგ გამოვადა იტყვის, რომ ნახეთ, ოლიგარქები არიან ოპოზიციაში, აფინანსებენ იურიდიულ პირებს და ნახეთ ჩვენი კარგი ინიციატივას, რომელიც ვენეციის კომისიამ მოიწონა, პარდამანჯგელაძე წინააღმდეგება იმის გამო, რომ ყვალ ვიღაცა ოლიგარქმა და დააფინანსოს და გეუბნებით, რომ საერთოდ არაფერ შუაში არ არის დეოლიგარქიზაციასთან ეს საკითხი. ნონსენსიდან დაწყებული, ნონსენსი დამთავრებულია მთელი ეს თეზა, რომელიც ამ ცვლილების საკითხს ეხება და კიდევ ერთხელ აჩვენებს ძალიან კარგად ჩვენი ოპოზიციის ნამდვილ ჭეშმარიტ სახეს. ეს არის საკითხი, რომელიც დროთა განმავლობაში მუდმივად იყო მსჯელობისაგანი. ეს არის საკითხი, რომელზედაც პირდაპირ აპელირებს და მოითხოვს ვენეციის კომისიას საკუთარ დასკვნაში. სინამდვილე კი ის არის, რომ ქართული ოცნების პარტიულ დაფინანსებაში ჯიურდიულ პირებს ყველაზე ნაკლები მონაწილეობა აქვთ მიღებული. რა გეგმა აქვს პრეზიდენტს? შექმნის თუ არა სალომე ზურაბიშვილი ახალ ოპოზიციურ გუნდს და ვინ გაერთიანდება მასთან კოალიციაში? მართალ პარტიაში ვარაუდობენ, რომ ზურაბიშვილი პოლიტიკური ნაბიჯისთვის ემზადება. ირაკლი კობახიძის მტკიცებით ორი სცენარი განიხილება: ან პრეზიდენტი არჩევნებამდე პოსტიდან გადადგება და საარჩევნო მარათონში ახალი პოლიტიკური გუნდით ჩაერთვება, ან მას პრეზიდენტობიდან გადააყენებენ. თუმცა ვინ იქნებიან ზურაბიშვილთან ერთად კოალიციაში, ეს არ დაუკონკრეტებია. ოპოზიციის ნაწილი პრეზიდენტთან თანამშრომლობას არ გამორიცხავს. Мне кажется, Салме Зурабишвили ითამაშებს ძალიან კარგ და დადებით როლს საქართველოს პოლიტიკის შემდგომ განვითარებაში. გამორიცხული Салме Зурабишвილი თანამშრომლობა პოტენციურად, რა თქმა უნდა, არ არის. იმ მარტო ის ის გაბო ის ხვდება იმ კატეგორიაში, პრო დასავლელი პოლიტიკოსებისა, რომელსაც ჩვენ თქვით კრეფსითად, მათ შორის ჩვენ ასეთი ტიპის პოლიტიკოსებთან, რა თქმა უნდა, მზადვართ ვისაუბროთ შესაძლო თანამშრომლობაზე. რა გადაწყვეტილებას მიიღებს საქართველოს პრეზიდენტი, ეს მისი გადასაწყვეტია. ამის უფლება, ამის შარევის უფლება, რა თქმა უნდა, არც ჩვენგანს არ აქვს. ჩვენი პოლიტიკური გუნდი, როგორც დამოუკიდებელი საარჩევნო სუბიექტი, ისე იქნება 2024 წელს საპარლამენტო არჩევნებზე წარმოდგენილი. დანარჩენი არის სპეკულაციები, ყველაფერი, რასაც ვისმენთ ჩვენ მართველი პარტიის მხრიდან. სანამ ის არ გათავისუფლებს საქართველოს პრეზიდენტს და სხვა პოლიტპატიმრებს, მანამდე ჩემი აზრით ყველანაირი სპეკულაცია ამ თემაზე არის არასწორი. რას აპირებს ის და როგორ აპირებს, მე არ ვიცი, მაგრამ პერსპექტივა მას ექნება იმ შემთხვევაში, ჩემი ღრმარწმენით, თუ პოლიტიკურ პერსპექტივა მასზე მაქვს ლაპარაკი, ცხადია, თუ ის გადადგამს იმ ნაბიჯს, რომელიც მას ხელეწიფება და რისი საშუალებას და უფლებას მას გააჩნია. ვიქტორ ორბანი ევროკავშირის წინააღმდეგ, უნგრეთის პრემიერ-მინისტრის მუქარის შემდეგ სახიფათო განაცხადს უკვე ქვეყნის მართველი პარტიაც აკეთებს. უნგრეთის სახელისუფლებო გუნდმა პარლამენტში რეზოლუციის პროექტი დაარეგისტრირა, რომელიც უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დაწყებას ეწინააღმდეგება. ოპოზიციაში ამბობენ, რომ უნგრეთის ეს პოზიცია უკრაინის გარდა საფრთხეშემცველია ასევე საქართველოსა და მოლდოვასთვისაც. მომხედავთ, რომ უნგრეთი მთლიანად გაფართოვების პაკეტის წინააღმდეგაა, სადაც ის არამხოლოდ უკრაინის გაწევრიანების მოლაპარაკებებს აფერხებს, არამედ მათ შორის საქართველოს კანდიდატის სტატუსს. ამ შემთხვევაში მე ველოდები, რომ ქვეყანა მიიღებს კანდიდატის სტატუსს გეოპოლიტიკური მიზეზებიდან გამომდინარე და ხალხის მხარდასაჭერად. მე არ მაქვს დიდი მოღვდენი ქართული ოცნების სურვილის, რომ მათ ევროკავშირში ქვეყნის შეყვანა უნდათ, იმიტომ რომ ძალაუფლების შენარჩუნება პირდაპირ უპირისპირდება ამ ყველაფერს. ეს ვითომ მეგობარი ორბანი უბლოკავს საქართველოს ევროპულ პერსპექტივას. მე ვფიქრობ, ძალიან ცხადია, თუ რამდენად სულელური არის ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკა, რამდენად ანტიეროვნული არის ყველა ნაბიჯი, რომელიც საქართველოს მთავრობას გადაუდგამს, და ამის შედეგებს ვიმკით ძალიან მკაფიოდ. ქართული ოცნების უგუნურება, უვიცობა და არაკომპეტენტობა არის ზუსტად იმის მიზეზი, რატომაც ქართული ხალხი ვერ მიდის წინ ევროპისკენ. წინა გამოცდილებიდან ვიცით, რომ ეს ორბანი ასეთ რაღაცებს იყენებს, რომ გამოივაჭროს უკეთესი პირობები სხვადასხვა ფაქტორ, სხვადასხვა საკითხებს, რომელიც უშუალოდ შეიძლება ევროპის გაფართოვებას
გაფართოებას არ ეხებოდეს. Ამიტომ მგონია რომ ასე ამითა დასრულდება რომ რაღაც დამატებით სარგებლობს მიიღებს, ანუ დამატებით სუბსიდიებს მაგალითად რო კავშირისგან და შემდეგ. Თუმცა თუ ეს ასე არ მოხდა, დავიბლოკეთ, უბრალოდ კარი გაკვეთილი იქნება რომ ასე ტიპის რეჟიმებთან მეგობრობა ყოველ სხვა პროგნოზირებადია მეტი არაფერი. 9 დეკემბერს თბილისში ევროინტეგრაციის მხარდამჭერი აქცია გამართება. Აქციის ორგანიზატორი არასამთავრობო სექტორია, რომლის წევრებიც რესპუბლიკის მოედნიდან ევროპის მოედნამდე მსვლელობას მოაწყობენ. Მესამე სექტორში ამბობენ, რომ ამ ფორმით საზოგადოება კიდევ ერთხელ დააფიქსირებს საკუთარ ევროპულ არჩევანს. Აქცია შეუერთდება საქართველოს პრეზიდენტით სალომე ზურაბიშვილი აცხადებს, რომ სახალხო მარში საქართველოს ევროპულობის ერთობლივი განაცხადია. 9 დეკემბერს საქართველოს ყველა მოქალაქეს მოუწოდებთ რომ შემოგვიერთდეს მარშზე, ვინაიდან ეს მარში მიმართული იქნება ჩვენი ევროპელი პარტნიორების მიმართ, რათა კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ ქართველი ხალხის მზაობა და სურვილი იმისა, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი. Ამ მარშზე ვიწვევ ყველა პოლიტიკური პარტიის მხარდაჭერს, ყველა იმ ადამიანს, რომელიც იმ 85% წარმოადგენს, რომელიც საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას უჭერს მხარს. 9 დეკემბერს 14 საათზე თბილისში რესპუბლიკის მოედნიდან გამართება მსვლელობა მარში ევროპის მოედნამდე, რეალურად იმ ადგილამდე, სადაც ჩვენი ადგილია, ეს არის ევროპა. ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში ჯერ კიდევ ჩებიან სკეპტიკოსი ქვეყნები, რომლებიც ეჭვის თვალით უყურებენ, თუ რამდენად იქნება სასარგებლო საქართველოსთვის ამ ეტაპზე კანდიდატის სტატუსის მიიჭება. Და მათ ჭირდებათ ძლიერი სიგნალი საქართველოდან, რომ საქართველოს საზოგადოება არის ერთიანი და მათ ინტერესია, რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Მასწავლებლების პროტესტი გრძელდება. განათლების სამინისტროსთან 4-დღიანი შიმშილობის შემდეგ პედაგოგი მაია ეკალაძე წოხალ კლინიკაში გადაიყვანეს, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უკვე დამაკმაყოფილებელია. შეგახსენებთ პედაგოგების მოთხოვნა დირექტორის არჩევის წესის ცვლილება და სახელფასო ანაზღაურების გაზრდა. მისი მდგომარეობა ამიტომ არის სტაბილური და შიმშილობის შეწყვეტაზე რას ამბობს? აი აქ წვიმაში მე რამდენი დღეა რაც შიმშილობა? მესამე ღამეა უკვე. განათლების მინისტრი თუ გამოვიდა კონტაქტზე, თუ შეგხვდათ მთელი ამ დროის განმავლობაში? Ну, ის შეხვდრასთვის რომ იყო შაბათს და რომ გამახმოვანეთ, იმ შემდეგ არ. აქ ხომ არა მოთხოვნების დაკმაყოფილებაზე ლაპარაკი. აქ უბრალოდ ადამიანური, აი ვერ ვაბა ასუხებს თავს რომ გითხრათ ზუსტად რაც ხდება აქ ადამიანობაზე აიღეს უბრალოდ ადამიანებმა ხელი და პრეტენზია აქვთ რომ განათლებას მართავენ. ხედავთ რა მდგომარეობაში იყო, რა მდგომარეობამდე მიიყვანა მინისტრმა ადამიანი. მინდა რა ვიცი ყოველას ვიც უსმენთ სოციალურ ქსელებით როგორღაც მაიას დაეკონტაქტო ბანებოს და შეეშვას შიმშილობას. აქ გაგრძელდება პროტესტი, ჩვენ ასე არ მივდივართ უბრალოდ შიმშილობის ნაწილში, იმიტომ რომ ამ ადამიანებისთვის ერთი სიბრტყეა შიმშილობაც და ჩვეულებრივ აქ დგომაც. და პედაგოგების პროტესტს ეხმაურებიან მესამე სექტორში, მასწავლებლებს სოლიდარობას უცხადებენ და განათლების სამინისტროს მოუწოდებენ გადადგას ქმედითი ნაბიჯები, რათა საფრთხე არ შეექმნას პროტესტში მონაწილე ადამიანთა ჯანმრთელობას. დირექტორთა შერჩევის კონკურსთან დაკავშირებით კი არასამთავრობო ორგანიზაციები თვლიან, რომ უნდა გამოცხადდეს ხელახალი კონკურსი იმ სკოლებში, სადაც სამეურვეო საბჭოსათვის არ იყვნენ წარდგენილი დირექტორობის კანდიდატები. ასევე უნდა შეიცვალოს სკოლებში დირექტორობის კანდიდატების წარდგენის წესი და გამოცდა ჩაბარებულ კანდიდატებისთვის დანიშნონ ხელახალი გასაუბრება. უნდა გამოცხადდეს ხელახალი კონკურსი იმ სკოლებში, სადაც სამეურვეო საბჭოსთვის არ იყო წარდგენილი დირექტორების კანდიდატები, შეიცვალოს სკოლებში დირექტორობის კანდიდატის წარდგენის წესი და ამ სკოლებში ნებისმიერ სერტიფიცირებულ კანდიდატს მიეცეს მისთვის სასურველ სკოლაში დირექტორის კანდიდატად დარეგისტრირების უფლება. ასევე გვაქვს სხვა კიდევ რეკომენდაციები, რომელიც ჩვენს მიმართვაში არის ასახული და განათლების სამინისტრო იმედია გაეცნობა ამ რეკომენდაციებს და ხელმძღვანელებს მათ. გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა სოფო გორგოძემ თანამდებობა დატოვა. ის ცენტრს 1 იანვრიდან აღარ უხელმძღვანელებს. მის განცხადებაში კი ნათქვამია, რომ გადაწყვეტილება რამდენიმე თვის წინ მიიღო და ამ გადაწყვეტილებას არანაირი კავშირი არ აქვს ცენტრის საქმიანობასთან. გორგოძე გამოცდების ეროვნულ ცენტრს 2018 წლის ოქტომბრიდან ხელმძღვანელობდა. განათლების ექსპერტები მისი გადადგომის უკან პოლიტიკურ მოტივებს ხედავენ.
ძალიან შორს გავარი მაზრისგან, რომ რეალურად ვირწმუნო ქალბატონ სოფიოს ოფიციალური განცხადება ზედმიწევნით დროში დაემთხვა სწორედ პიზას კვლევის შედეგებს. მხოლოდ ორი საფუძველი შესაძლოა ვივარაუდოთ. ერთი მხრივ ის, რომ მასზე ხდებოდა გარკვეული ზეწოლა ამ შედეგების, ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის ამ სახით წარდგენასთან დაკავშირებით, ის, რომ შესაძლოა ყოფილიყო იქ სწორედ ზეწოლა შედეგების გაყალბების მიმართულებით და ამავდროულად ახლა ამ შედეგებს ჭირდებოდა, ასე ვთქვათ, უკაცრავად ასეთი პიროვნებას ეს გამოთვლისთვის, მაგრამ განტევების ვაცი. ეს არ არის შემთხვევითი დამთხვევა, ეს ორი ფაქტი ერთმანეთს უკავშირდება და უკავშირდება ძალიან მძიმე მოცემულობით. როგორც ყველაფერში ქართული ოცნების პირობებში მიჩვეული ვართ ყველა ასეთი ტიპის მათ მიერ ჩატარებული ყოველ შემთხვევაში კვლევის ისეთ წარმოჩენას, რომელშიდაც აბსოლუტურად განსხვავებულ სურათს ვიღებთ ხოლმე ვიდრე რეალობაში გვაქვს და მე ვფიქრობ, რომ შესაძლოა იყო ასეთი ტიპის მცდელობაც. სრულად გვესმის საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების სურვილი და ქართველ მეგობრებს. ამ გზაზე წარმატებას ვუსურვებთ. ამის შესახებ აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა განაცხადა. მისი თქმით, აზერბაიჯანმა და საქართველომ ევროპაში ერთიან გუნდად წარმოდგენა შეძლო და პარტნიორობა ორ ქვეყანას შორის კიდევ უფრო უნდა გამყარდეს. შეერთებული შტატების სენატმა უკრაინის, ისრაელისა და ტაივანის დაფინანსების შესახებ კანონპროექტის კენჭის ღრა დაბლოკა. კანონპროექტმა დამტკიცებისთვის საჭირო 60 ხმიდან მხოლოდ 51 მიიღო. კანონპროექტის წინააღმდეგ ხმა ყველა რესპუბლიკელმა სენატორმა და ასევე დამოუკიდებელმა სენატორ ბერნი სანდერსმა მისცა. დოკუმენტი 106 მილიარდი ამერიკული დოლარის ოდენობით დამატებითი დაფინანსების გამოყოფას ითვალისწინებდა, აქედან 61 მილიარდი დოლარი უკრაინის დახმარებისთვის იყო განკუთვნილი. სოფლიო გვიყურებს და ჩვენი სიჩუმე გამაყრუებელია. მოდით გულწრფელად ვთქვათ, რომ რუსეთი და ჰამასი დემოკრატიის განადგურებას ცდილობენ და ჩვენ აუცილებლად უნდა ვიდგეთ ჩვენი მოკავშირეების გვერდით. თუ ჩვენ სასწრაფოდ არ მივაწვით უკრაინას დახმარებას, ეს ქვეყანა უბრალოდ ტყუების გარეშე დარჩება. თუ არაფერს ვიზამთ, თვის ბოლომდე რუსეთი უკრაინაში უპირატესობას მოიპოვებს და ამ ომს მოიგებს. თუ ჩვენ არაფერს გავაკეთებ და ჩუმად ვიქნებით, ეს იქნება რუსეთისთვის გაწვენილი ხელი. ბატონო სპიკერო, რონალდ რეიგანი ახლა ალბათ საფლავში რეალებს, როდესაც ხედავს, რომ მემარჯვენეები რუსეთისა და პუტინის გვერდით დგანან, რომ რესპუბლიკური პარტია ვლადიმერ პუტინის პარტია გახდა. სინამდვილეში რესპუბლიკელთა უმრავლესობა უკრაინის დახმარებას მხარს უჭერს, მაგრამ ისინი უმცირესობის გავლენის ქვეშ არიან. მშვიდობა არ არის მხოლოდ ომის არარსებობა. მშვიდობა ასევე არის იმ ტირანის დასჯა, რომლისგანაც მოდის აგრესია. დღეს ბოროტების იმპერია ჯოჯოხეთიდან დაბრუნდა და უკრაინა თავისუფლებისთვის უკვე 659 დღე არაც იბრძვის. ჩვენ მათ მიერ დაგეგმილი ბლიცკრიგი ჩავშალეთ და მტკიცედ დგავართ დღემდე. ჩვენ გულითად მადლობას ვუხდით ყველას, ვინც ამაში დაგვეხმარა, მაგრამ ჩვენ ახლა უნდა ვუმკურნალოთ დაავადებას და არა მის სიმპტომებს. მოლაპარაკებები ტერორისტებთან ყოველთვის სრულდება მყიფე მშვიდობით. ნამდვილი მშვიდობა დადგება მაშინ, როდესაც მთავარდამნაშავეს ძალაუფლებას წავართმევთ. ხანგრძლივი მშვიდობა შესაძლებელია მხოლოდ კოლექტიური ძალისხმევით და ქმედებებით. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მომდევნო გამოშვებით პირდაპირ ეთერში 11 საათზე დაგიბრუნდებით დროებით.